არანაირი სურვილი, არანაირი პირველ აღზე მუშაობის არ მაქვს. ანუ რატო? ანუ რატო ე? ხო შეიძლება აი ნოლი მთელი სადღაც აი რა არანაირი არც ერთ არხზე და მათ შორის უარესი პირველ აღზე მუშაობის სურვილი რატო არ აქვს? არც ერთ არხზე მესმის სხვა არხებზე არ გაქვს. ერთადერთი პირველ არხზე მუშაობის სურვილი რატო არ აქვს? ერთადერთი მიზეზი მოამბეს არ წაიყვანდი? ერთადერთი რის გამოც მოამბეს წამყვანად იქნებოდი? ერთად არ ვიქნებოდი ხო მოამბე! აი გაგიკვირდება და ერთადერთი რის გამოც მან იმუშავებდი იყო საფეხბურთო ტურნირები. არა, საფეხბურთო ტურნირები და всё, დანარჩენი არანაირი სურვილი. ა სხვა მხრივ პოლიტიკურ გადაცემას არ წაიყვანდი პირველ არხზე? აბა შენ არ იყავი რომ იწევდი რომ წამოყვაინოთო? პირისპირო? რა გინდა ტატო? იყო ეგეთი გადაცემა, არა? ვერ გავარტყი. ნუ, აი, ბიჭო, ამდენი წელია გადაცემა შენ და მახარა. სპეციალურად ხდება ესეთი უვიცები რანაირად ხარ? სპეციალურად ვიღაცებს ჩაეძინათ რომ გამოიღვიძონ. ხო ბიჭო, ძალიან ბევრი ადამიანი წერს, რომ ხელს ნუ ურთხავთ, მაგრამ ანუ ერთხელ რო დაწერო, ნუ უბრაგუნო და უბრაგუნო კიდე. რატო ვერ ითვალისწინებ ხალხს? ხო არა, როდის დაწერეს შე ჩემო? დღეს ხო არ დაუწერეს. როდის დაწერეს? დღეს ხო არ დაუწერია. დღესაც დაწერეს, მაგრამ კაი. გადავიწყდა. ბიჭო, ნახე, ადამიანებმა მე წინა გადაცემას ეწერა, ნაუშნიკებით უყურებს ბევრი, ყურსასმენებით. ხო. და შენ რო უბრაგუნებ, ანუ აწეული აქვს ხმა და ისმის, ანუ კოლაფსი, საშინელება ხდება. ყურსასმენში რატო აქვს ხმა აწეული? პირიქით. ყურსასმენში დაწეული შეიძლება. ის არის მახარა აი აქ ლაპარაკობს შეჩე. აი აქ ელაპარაკო და მიკროფონი აჩიკო ეძახის რა ანუ 5 წელია რომ რაღაცა გადაცემა მიყავს და მიკროფონი რო არ ცი რომ ტრაქში არ უნდა კონდეს. ანუ აი მაგას რო ვერ მიხვდები. და იმაზე რო გაქვს პრეტენზია ხარისხზე და იმაზე. აი რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? და გამოდის მერე ეგეთი ადამიანი, არ დავასახელებ ახლა ერთ-ერთ პროექტში. კრეატორი. ანუ კრეატორი გამოდის და შენიშვნებს აძლევს. მახარა? ხო, რომ ეს ხარისხი და მაგას ხმა არ ვარგოდა. ხო, მე მგონია რომ არაფრის არანაირი საქციელი შეიძლება რომ მახარა შეაფასებინო. არანაირი საერთოდ. და მით უმეტეს მიკროფონთან ურთიერთობა. მაგას შევთან ხარ. მახარას არაფერი არ უნდა შეაფასებინო. შენც არ ხარ მაინდამაინც ჩორცხე რაც გიყურებ ორშაბათობაში, იმიტომ რომ უპარტყუნებ. ჩემ ჩიფსებს ჭამ ხოლმე ამაში რა ქვია. უპარტყუნებ. არ რამდენი წლის უნდა გახდე? 41 წელი ის ასაკია რომ ეგეთ რაღაცებს აღარ უნდა შვებოდე. აჰა. ასე რომ გაითვალისწინე. დიდი მადლობა. კარგი, ბოლო დონაცია. შეშებოდე მეც დააკონკრეტოთ, ანუ ჩიფსებს არ ვჭამდე, თუ ხელს არ ურტყამდე. ორივე. აა. კიდე? არა, დანარჩენი დიდი ხელები დაიბანე. დანარჩენი განაგზეთ კი ბატონო. აა, ვიკიპედიაზე 3 საათიანი სესიებიც მე შევზღუდავდი. ბლიცი ეს ეგეც კი 41 წლის კაცი მე პირველად ნახე პირდაპირ ეთერში რომ ყევს აღლაჭუნებს და ხეთქავს. ვა. კი ბატონო. აღარ მახსოვდა და ისინიც რა ქვია 3 საათიანი. აღარ მახსოვდა კარგად. ბიჭო, აღარ მახსოვდა ძალიან დიდი ხანი არ უთქვამს ესე. არა, დიდი მართლა დიდი ხანი არ უთქვამს, რავი. ის მე? ხო, ეს არც ამბობდა აბა. რატო? ამიტომ ამას ახსოვდა, აი და სამი რაღაცა იცის თუ შეჩება და ევასორება. შეიძლება. აბა ზა უნდა დაავიწყდეს. აბა თუ რამე დაავიწყდეს, ახსოვები აგრებს შეჩება. ბიჭო, ნახე. პრობლემა რა არის, იცი? ანუ მე არ ყვებ, ანუ რაღაც თუ არ მახსოვს, ან გადავამოწვებ ჯერ. ან წინასწარ მომამზადებ, ან მომამზადებელი არ მოვდივარ და. ანუ არ დაიწყებ გახსენებას და შუაგზაში არ იტყვი რომ არ გახსოვდა. აი, სახელი და გვარი წეხან ხო გვახსენებინა ვიღაცების, ანუ ესე მოკრული აქვს ყური რა და ის რა ქვია, ფინელი ვიღაცა იყო. წამოვიწყდა რა გვარი. გვახსენებინა. წამოვიწყდა რა გვარია, კარგი უტყნული. ჰაი-ჰაო თუ. ჰაი-ჰა. ხო და ანუ ეგ რა პრობლემაა ტატო მიცის ხოლმე ისტორიის მოყოლის დროს როგორ ჩამოუხვია ბახტრიონიდან და რა მაღაზია ამან მოიცა აი ისტორიაში არაფერს არ წყვეტს ეგ მაღაზია რომ მანდ არის მან რომ მაღაზია შეჭო რომ ეს სიტუაცია აღგიწეროს ისე რომ ზუსტად შეგაგზნობინოს იქ რა ხდება ხო მაგრამ ორი წუთი რომ იმას იხსენებ მაღაზიის სახელს მე უკვე ისტორია უკვე სტორის წდები გაიგე რა ქვია იქ თუ არის იქ მაღაზია არის მე საინტერესო მთხრობელი ვარ ახლა მაგას რაშკას ჩიკი. მაგას ვერ იმასიზე რომ მე საინტერესო მთხრობელი ვარ. კარგად შემიძლია ისტორიის მოყოლა. ისე კარგად არა როგორც ბიძინა ყვება, ხარათაშვილი, რომელიც დღეს უკვე მეოთხედ ვახსენეთ. აჰა. მაგრამ სულ ვაკონკრეტებ. მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი არ იყო დაკონკრეტება საჭირო, იმიტომ რომ ბიძინა ყვება ერთი რას გასჭირს, ერთი ბიძინა ვიცით რას გასჭირს. სხვა ფუ პოდკასტში ძალიან კარგად ყვება მაგ ამბავზე რა. აი რო ყვები რაღაცა ხუჩაბათი, ამას ყვებოდა, გადატანით ამაზე იყო? აა, ჩემი არ ყვება მაგას. ოთხშაბათია ეხლა ვიღაცა დაუბრუნდება შეჩემა და მაგ მომენტს ვნახავთ, იფიქრებს რომ ჩემს ყვება. თქვი რა შეჩემი ისა ოთხშაბათია. ჩემს არ ყვება მაგას. ძალიან კარგად ყვება. ჩემს არ ყვება ბიძინას, ჩვენ ძალიან უყვარვართ, ძალიან დიდ პატივს გვცემს. ეგრე არ დაგცინებთ. ეხა იყო დასკონგრდებელი გაგრას. ბარათაშვილი. ბარათაშვილ ბიძინას ძალიან უყვარვართ და ძალიან დიდ პატივს გვცემს. ისევე როგორც ჩვენ აქედან გვიყვარს და პატივს ვცემთ. ძალიან მაგარი კომენტარია. ცოტა ხერხულია, პირიქითაც უხერხულია. შენზეა მაგარი კომენტარი. ჩემზე? აბა. ახალგმირობა დაწყებული სპაიდერმენის ფორმით რატო ზისოს? პირველი ჩხუბი რო. იმე თავისი თუ მოიქსოვა რაღაც. რაში რა გაკეთებული? და სუპერმენი არა? არა, ეგ იმენა, აი, ლურჯი და წითელი შევარდნაძეების ისა რაღაცა. ნე, რაპტორში დავმალდო, იმენა ეგაა, ხო? კი. დამწყები გმირი ხარ. ბიძია ბენის მოსაკლავად რო ვიღაც ტიპი ბენის რო არ შეაჩერე, აი ეგ ფორმა გაცვია მან. თუ აღარ ახსოვდა რომ ბიძია ბენის მოსაკლავად მიდიოდა. არა, ის ვიკიპედიაზე ესე დამოკიდებული ადამიანი, კაია ბიჭო, განათლება ფასდება და კაია, მიხარია, მაგრამ ძალიან იცის ხო. ბიჭო, მაქსიმალისტია რა, სანამ არ ამოწურავს ბოლო, ანუ იმ ცოდნას იქამდე სანამ არ დაიკმაყოფილებს იმ ხარისხამდე, სანამდე წყურია არ ჩერდება რა. ხათა შორის ხო, მაგრა გავაправე. აქ ეგეთი ისა. არა, მართლა, ის როგორი რაღაც ვაკეთებ ხოლმე, იცი, არ ვიცი, თქვენ შვებით თუ არა გეცამეს. რამე ღამე შორტებს რო უყურებ რაღაცას რა და რომელიმე შორტში რაღაცა ინფორმაცია რო ამოვარდება, ვაპაუზებ, ხელს ჩაიცურებ. ეგრე მივასწრებ ინფორმაციები. შედის ვიკიპედიაზე და ლურჯი მებზე აკლიკავს და გადადის. ლურჯზე არა, იასამდის ფერს. ერთი რო უკვე დაკლიკული მაქვს ერთი. ერთ დაკლიკვაში უკავსეო უკვე. არა. ვაპაუზებ და მართლა ვსერჩავ მერე რა, იმას რომ აი რაც ახლა მითხრეს იქ მართალია თუ არა თქო და ამბობ რაღაცებზე კითხულობ მართლა. ანუ შეიძლება შორტი გავწყვიტო და რაღაცები ვიკითხო მერე გაიხაინე მერე გავაგრძელო ისე რა შორტი. მართლა. მაგარი შიგა გაგა. რატო შეჭემა ვამოწმებ ინფორმაციას. ჩემ მეზობელი. თუ მართალია ხო მატყუებს. ჩემ მეზობელი. ეხა დავასახელებ, სახელს დაგვაქვს, მერე გეტყვით. შემოვიდა ერთხელ, მასწავლებელი იყო რა. რაღაცის მასწავლებელი იყო და შემოვიდა და ეს რეულით გადახსნა რაც მოიტანა და სულ სავსე იყო. ერთ ადგილს ვერ ნახავ სადაც და უი ესო ჩემი ქმარიო დენი რო არ იყო განტოლებები გამოყავდა ხოლმე. აი ტატო არის ეგ. და აი წარმოვიდგინე რომ დენი წავიდა და დავჯექი X. რა მივიდა მაგას? იმას აკეთებდა, სასარგებლო, მაგრამ დენი რო არ იყო განტოლებული. კროსვორდის შევსება? ბიჭო, მთელი გასგვერდიანი ის იყო დენითან ეგეთი. დენი არ იყო არასდროს. რომელი წელი? არა, ეგეთი ის არ იყო, უკვე დენი იყო. უკვე იყო. შენზე იქამდე რეები ქონდა ნაგეთები წარმოიდგინე. კედლებზეც ალბათ ის ქონდა და შენ ემსე კვადრატს. რას გასწავლიდენ იმ გიმნაზიაში? არა, ესე. ქრისტეფორე მგალობლიშვილი, ხო? ქრისტეფორე ამას ისა რა ქვია? ვიკიპედიაზე მეც ძალიან მევასება რა, ანუ ჩაღრმავება და რაღაცები, მაგრამ ჩაცურება ვამბობს და როსტა ანუ აი მაგალითად გეიმინგ რაღაცებიც რო ვამზადებდი ხოლმე სცენარებს, ძალიან ბევრს ვკითხულობდი ინფორმაციას და ძალიან ასწორებს, ძალიან კარგი პროცესია, შემეცნებითი და ბევრ რაღაც ახალს აღმოაჩენ რა. უბრალოდ ანუ ლაივის ფორმატი, აი თუ ვიკიპედიაზე ჩაკითხვა არ არის, ლაივის ფორმატი არ არის რა, ანუ ლაივში გასაკეთებელი რომ და აი რო გახსნ მოიცა ნახე ანუ იცი რა რას გულისხმობ დღეს ისეთი დაჩქარებულია შორტებს რო ღამის 3 საათზე სკროლავს ხოლმე ძალიან დაჩქარდა რა ტვინი ვეღარ ისე ჩემო 3 საათ ნახევარი ეთერში ვართ ეხლა ამდენი ძალიან უნდა იყოს დაჩქარებული ფაქტია რომ ეს გადაცემა იტანს მაგარ ჯერჯერობით მაგ ფორმატს კი ხო იტანს იმიტომ რომ შენ სანამ კითხულობ მე აქ ფუშფუშები მიჭირავს ხელში და მეგობრებო ჰუ. განტოლებები გაიყო. ხო. კაი, მორჩა ხო? 150 ვიკიპედიას თემა მაგ ზასირებული. კი, მორჩა და რო ის გავხსნა? ტაბების რაოდენობა ნახე შე ჩემ. გაგვინდა. ტელეფონში. ვისამდე ტაბი გაქვთ აი? დავარეიდოთ ვინმე? ბრაუზერში რო შედიხართ. აქაც რამდენია გახსნილი ნახე. 452 ტაბი აქვს გახსნილი. მე 452 ტაბი მაქვს ოღონდ როგორ იცი? 300 რაღაც ალბათ ქონდა მანამდე და მე გავანულე ვაფშე ნახვი დედა უტირე ყველა გავაქრე და თავიდან დავიწყე რა. ოღონდ ეს ძველები რაც მაქვს დასეივებული, ის იმის იმედად მაქვს რომ მე უნდა წავიკითხო რაღაცა ნახო და 16 მაჩვენებს და რატო ამდენი არ ვიცი. 16? ხო, აქ 16 მაქვს გახსნილი. რატო მაჩვენებს ამდენი აშკარად მეტია. რა 16 შეჩვენა. ხო. არა და ეგ 16 ბიჭო. არ ვიცი. ტატო. ეკლესია. 116 უფრო იქნება. 116 არხი. რა შეჩემა რატო სამი ცალი ალბათ. ეს ხურავს ხოლმე რა. ჩემი ძმაკაცი ვითან რა რო შევიდა. აჰა, 6 ტაბი მაქვს. მართლა ეგრე იყო, ანუ ვიკიპედიას ვკითხავდი იმასთანაც. ოღონდ ეს არის 2007 სამი ვიკიპედია წელი ალბათ და აღსანიშნავია რომ შევედი და ვიკი ავკრიფე და სამი ვიკიპედია, ერთი არის Outer Worlds-ის თამაშის, მეორე არის ფილმის I am Qubasi. იმიტომ რომ TikTok-ზე შემხვდა და ის არისო მიხეილ კალაპოზეშვილის გადაღებულია დააპაუზე და გადახვედი ხო? ხო და არა მე ვთქვი ნახე ანუ ეს must watch ფილმებში იყო და მე ვთქვი რა ფილმია თქვა არ ვიცოდი. და Oddworld Abe's Exodus-ის არის მესამე ვიკიპედია. ხო და ვიკიპედია რომელ წლიდან არის რო შევიდა ჩემი კაცო. ტატო რო გითხრათ უცებ ტატო რა ქნა ტატო შევიდა ვიკიპედიაზე და ვიკიპედია შერჩი ჩაწერა ვიკიპედია ანუ აი თუ ვინმეს გიქნიათ მეგობრებო არ ვიცი. ვიკიპედია არა ამიტომ მაინტერესებს წლები არ შემეშალავსკებ 2001-დან ყოფილა. 2008-9 წელია რაღაც ეგრე ალბათ და ძმაკაცთან მივედი და ეს ტაბში ვიკი ჩავწერე და ველოდები რომ გააგზავნებს თვითონ და ვინტერს დავაჯერ და არაფერი არ მოვაგდო შეჩემა. სიცარიელე დარჩა ბოლომდე და ეგ ძალიან ძიმე შემთხვევა. კი რა არის შეჩემა არა მე მივხვდი რატო იყო ეგ ყველაფერი. წაშლილი ქონდა ისტორია. მაგათ პუც რო ჩაწერე არაფერი არ მოაგდო. ტყუილს რო დავაჭირე ხო არაფერი. ბიჭო ვიკიზე რასაძებდი ხოლმე შენ ანუ პროსტა ვიკის რო წერდი. Google-ში შევდიოდი და ვიღაცა ანდრეი შევჩენკო ვიკი. ანდრეი შევჩენკო ვიკი ესე წერდა Google-ის search-ში. Google-ის search-ში ვდები ხოლმე, იმიტომ რომ ვიკიპედიაზე რო ჩაწერდი, რომელი ანდრეი შევჩენკო და რა აქ უფრო მარტივად Did you mean და რაღაცა ხო. ეხლა პირდაპირ აგდებს ვიკიპედიას აგდებს პირველს. ვიკიპედიაზე search-ში მაქვს გამოყენებული სამჯერ ალბათ Google-ში ჩავწერ. მეც ეხლა რო შევედი ვიკიპედიაზე რო შემიყვანდი იქ რო ჩავწერ, მაგრამ ეს დროა, მაგრამ სხვანაირად როგორ უნდა დამესერჩა ვიკიპედიაზე ვიკიპედია არ ვიცი. უბრალოდ ვიკიპედია რო ჩაგეწერე, ალბათ შეიძლება ამოეგდო ის რომ და ნახე ვინ აბა. ამოაგდებდა ვიკიპედიას პირდაპირ. არა, არ ამოაგდებდა მას რომელი წლიდან არის? აა შეჯამება კარგად. არა, მაინც ეს ვიკიპედია როგორ მაგათ ამოაგდო, მოიცა? შეიძლება აქ მომდი. აი ამის ქვემოთ ჩამოყევი ან რაღაცის. აა, კი ბატონო. მორჩით ხო ვაკო? მორჩით და დავარეიდოთ ვინმე. Article. მოვიდეს ის დამრეიდებელი. აგერ ვნახე რაღაცა მეც. ისიც მოვიდეს, ისიც. შენსაც არ ვენდობით. ის კნოს იმენა მობმული აქვს. ააწყო რა რაღაცა ბიჭები დაგვაფთიანა და თვითონ წევს იქ იმას თამაშობს FIFA-ს.